Tuberkulozis prevensiyis proyektis dasmiti konferensiya uke gaimarta. Shekhodraze proyektis ziritadi miqtsevebi da sakartveloshi NTB strategiis amotsanebis shesrulebis perspektivebi ganikheles. Amerikis Shtatebuli Shtatebis saerteshorisho saagentos tuberkulozis prevensiyis proyekti 2011 tsilidan dghemde khortsialdeba. Proyektis farbebshi 18 sagranto programa ganhortsilda. Ეს ჩვენს პაციენტებს, ტუბერკულოზით დაავადებულ პაციენტებს აქვს საშუალება იმკურნალონ ყველაზე წარმატებული პრეპარატით ბედაქილინით, ეს არის ყველა თანამედროვე პრეპარატი ტუბერკულოზის მკურნალობაში და ის რომ ჩვენ შემდეგ უკვე ამერიკის განვითარების სააგენტომ ეს პრეპარატი გადმოგცა უფასოდ და ჩვენს პაციენტებს აქვს საშუალება იმკურნალონ პრეპარატი ამ პროგრამის დამსახურება, ამ პროგრამა შეამზადა საფუძველი და საძირკველი იმისთვის, რომ შემდეგ გადავსულიყავით მკურნალობის ფაზაზე. რეალურად ეს არის ის საბრძოლო იარაღი, რომელიც საშუალებას მოგცემს შეცვალოთ მნიშვნელოვნად ავადობის ლანდშაფტი საქართველოში და ეფექტურად ვებრძოლოთ მულტირეზისტენტული ტუბერკულოზის შემთხვევებს, რომელიც არის ყველაზე დიდი პრობლემა დღესდღეობით ქვეყნის მასშტაბით და არამხოლოდ ტუბერკულოზთან ბრძოლის საქმეში.